უახლოესი 2 კვირის განმავლობაში ამ პროდუქტის გარდა არც ერთ პროდუქტს არ დავიტან სახეზე, იმიტომ რომ ძალიან მინდა დავტესტო, როგორი არის სინამდვილეში ეს პროდუქტები. აქ არის ზეთოვანი დასაბანი, დასაბანი გელი, კრემი, ესენცია, შრატი და თვალის კრემი. გადავიღე ვიდეო ამ პროდუქტებთან დაკავშირებით, რამაც ძალიან რეზონანსული გამოხმაურება მოიპოვა. 134 000 ნახვა აქვს აი ამ ვიდეოს, რომელიც აი ეხლა არის თქვენთან ეკრანზე და მინდა გითხრათ, რომ იმის მერე გავიდა სადღაც დაახლოებით ერთი 2 კვირა, შეიძლება სამიც, რაც ამ პროდუქტებს ვიყენებ და დღემდე ვარ აღფრთოვანებული. ეს დასაბანი საშუალებები იმდენად იდეალურად ასუფთავებს სახის კანს და ამზადებს შემდგომი პროდუქტებისთვის, რომ გადმოცემაც კი მიჭირს. მაგრამ ნამდვილი star of the show არის აი ეს პროდუქტი. ეს არის შრატი, რომელიც არის რეტინალის შემცველობით და ღმერთო ჩემო, სასწაულმოქმედი შრატი თუ გაინტერესებთ, აი ეს არის. და აქვე ისევ და ისევ რეტინალის შემცველობის ისევ და ისევ სასწაულმოქმედი თვალის საცხი, რომელმაც თვალის ქვეშ შესიებები საერთოდ დამოვიწყა და ისე კარგად გამიღიავა კანი 3 კვირაში, რომ ფაქტობრივად პრობლემა მომიგვარა. თუმცა რეტინოლი მაინც ძალიან აშრობს კანს და რეტინალი მით უმეტეს, შესაბამისად აქვე არის ორი პროდუქტი, რომელიც არის ლოკოკინის ნაჟურისგან, ასე ვთქვათ, შექმნილი და ეს არის ესენცია და მეორე არის სახის გელ-კრემი, რომელიც აი ესე იწელება სახეზე რაღაცნაირად. ეხლა ძალიან ტრენდული არის ეგეთი გელის ფაქტურის გელ-კრემები და მოკლედ არ ვიცი როგორ გაუწიო რეკომენდაცია, სათითაოდ ყველაზე ვიდეოს კიდევ ჩავწერ.